ოდესმე გიფიქრიათ რა ხდება მაშინ, როდესაც ადამიანი ფიზიკის კანონებს ომს უცხადებს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბუგატის სამყაროში. 16 ცილინდრი, 4 ტურბინა, 1600-ზე მეტი ცხენის ძალა. ბუგატის ძრავა სრული დატვირთვისას წუთში იმდენ ჰაერს მოიხმარს, რამდენსაც ზრდასრული ადამიანი 4 დღის განმავლობაში სუნთქავს. მაგრამ მისი მთავარი გამოწვევა სულ სხვა რამაა. ეს ჩვეულებრივი საბურავებია. ფიზიკის კანონები მათ უბრალოდ არ აძლევს გადარჩენის საშუალებას. როდესაც ბუგატი 400 პლუს კილომეტრი საათში სიჩქარეს აღწევს, მისი საბურავები წამში 68 ჯერ ბრუნავენ. ამ დროს წარმოიქმნება 5300 გ ცენტრიდანული ძალა. ადამიანურ ენაზე რომ ავხსნათ, ამ სიჩქარეზე ყოველი ერთი გრამი რეზინა 5 კილოგრამზე მეტს იწონის. წარმოიდგინეთ საბურავის შიგნით არსებული პატარა ნაწილაკი, რომელიც უცებ 5 კილოგრამიანი უირად გარდაიქმნება და მისი კედლების დაგლეჯას ცდილობს. ამის გასაძლებლად მიშელენმა შექმნა სპეციალური საბურავები, რომლებიც ნახშირბადის ბოჭკოებითაა დაჯავშნული. თითოეული მათგანი რენტგენზე მოწმდება. ბუგატისთვის საბურავი მხოლოდ რეზინა არ არის. ეს არის რელიეფთან შეხების ერთადერთი წერტილი. ერთადერთი რამ, რაც ამ მონსტრს მიწაზე აკავებს და ფრენის საშუალებას არ აძლევს.